საჯარო განცხადების შემდეგ რესპუბლიკურ საავადმყოფოში 23 მარტს ექიმებმა მათი და საავადმყოფოს ბედის გარკვევა უკვე პროტესტის ასეთი ფორმით ცადეს. Ra bedielit Republicur sa avadum opoși de asacmebul echimipsa de administrații stanăp șomleps Cerisev Gaulkoveli Rceba. Sa avadum opoși reabilitația romuhteboda este didihnistin ministrma Tavad Danusa. Tumce raikineba șemdec, arți mașin, dar arți mere Republicur sa avadum opoși de asacmebul abistuis Aravis Ganumartia. Pilis ekneba sahemtsipo klinika, Respublikuri saavadmqopo, romelic ikneba magaltehnologiuri, romelic ikneba tanamedrove da daakmaqopilebs qvela im standardza gamoqvevas, rats autsilebelia chveni mosakhleobis kharisxiani jandatsvistvis. Am etapze shemizlia dagidasturot rom aktivurad midis kontseptsiis donleze mushaoba, romelsats zalian male fikrop ro tsarmogidgent. Concepția rogorii ikneba განახლებული რესპუბლიკური საავადმყოფო ჯერ ჯანდაცვის სამინისტროს არც საჯაროდ და არც ამ სფეროს წარმომადგენლებისთვის წარუდგენია. Კითხვები ყოველდღიურად იმატებს. Ექიმები კლინიკის მენეჯმენტს და სახელმწიფოს კონკრეტულ მოთხოვნებს უყენებენ. Ნებისმიერი აი ამ სარეაბილიტაციო სამუშაოების პარალელურად კლინიკამ უწყვეტად შეინარჩუნოს ყველა ის მიმართულება და ყველა ის დეპარტამენტი, რომელიც დღესდღეობით არის. Განზრა აკეთებენ ისეთ საქმეებს, რომ ამ კლინიკას აუგოდეს ეგრეთ წოდებული შავი პიარი. Შესყიდვების ამბავი მოუგვარებელი არის, იყო პერიოდები, რომ კლინიკაში რაღაცა ისეთ სახარჯე მასალა არ ჰქონდა, რომელიც შეუძლებელი არის შემთხვევით გაქრეს ბაზრიდან. Არც სრულიად გაურკვევლობაში, ჩვენ ვითხოვთ სამოქმედო გეგმის დასახვას და ყველა ჩვენგანი რომ გავერკოთ, რა იქნება ხვალ, რა იქნება ერთი თვის შემდეგ. Სამინისტროში ამბობენ, რომ რესპუბლიკური საავადმყოფო დროებით დაიხურება, მისი ადგილმდებარეობა არ შეიცვლება, ექიმებს კი რეაბილიტაციის პროცესში ანაზღაურება შეუნარჩუნდებათ. Პროექტი, რომელიც მომზადებულია, ითვალისწინებს რესპუბლიკური საავადმყოფოს განახლებას, გადაიარაღებას და ახალი ძალით მისი ფუნქციონირების განახლებას, იქნება გარკვეული გარდამავალი პერიოდი, რაც დაეთმობა სამშენებლო სამუშაოების კონსტრუქციას აღჭურვას. Ამ პერიოდის განმავლობაში მერწმუნედ სრულად იქნება დაცული სამედიცინო პერსონალის უფლებები, როგორც ანაზღაურების კუთხით, ასევე მათი დასაქმების კუთხით. Ministris muadgilis ganmartebebi realobastan tanxvedrashi armodis, ambobin respublikuri saavadmqopos tanamshromlebi. Sajero komentarebi ketdeba, tumtsa gaukhnebuli departamentis tanamshromlebs iserasats Tamar Gabunia ambobs shetavazobis sakhit ar miuqiat. Gaurkoveli administratsiis tanamshromelta bedi da sakontrakto shetanxveba 24 martidan ekimebis natsilistvis ukvesruldeba. Ერთი თვის წინ გაგვაფრთხილეს დახურვაზე. Შემოგთავაზეს ერთი თვის კომპენსაციები და მიმდინარე წლის 6 დღის შვებულება. Სხვა შემოთავაზება სამსახურთან დაკავშირებული არ ყოფილა. Მე პირადად გახლავართ ამ კლინიკის თანამშრომელი 2017 წლიდან. Იმაზეც არ ყოფილა შემოთავაზება, რომ იგივე პოზიციაზე დაუბრუნებულიყავი კლინიკაში, რა პოზიციაზეც მუშაობდი მაგ კონკრეტულ განყოფილებაში გადაყვანამდე. Ამ ეტაპზე რეალობა ის მაქვს, რომ ხვალ 24 მარტს მე პირადად ვამთავრებ მუშაობას ამ სამსახურში. Respublicuri საავადმყოფოს თანამშრომლების პროტესტმა ადგილობრივად მენეჯმენტის რეაგირება დაიმსახურა. Კომუნიკაცია შედგა. 2 საათიანი განხილვის შემდეგ კი გაირკვა, რომ კითხულზე პასუხი არც თავად კლინიკის დირექტორის მოვალეობის შემსრულებელს აქვს. ზაზა ავალიანის განმარტებების საავადმყოფოს შენარჩუნებასთან დაკავშირებით სამინისტროს განცხადებებთან თანხვედრაშია. თუმცა იმასაც ამბობს, რომ კონკრეტული დეპარტამენტების რეორგანიზაცია კადრების ოპტიმიზაციის მიზნით ხდება. მიზეზად კლინიკაში ფინანსური კრიზისის ნიშნებს ასახელებს. COVID დეპარტამენტებმა თავის ფუნქცია შეასრულეს, ჩვენ ძალიან მადლიერები ვართ ჩვენი კოლეგების, რომლებმაც გაართვეს თავი ბრწყინვალედ აი ამ საქმიანობას ამ პერიოდის განმავლობაში, მაგრამ COVID-ის საჭიროება მოგეხსენებათ ქვეყანაში ასეთი სახით დღეს არ დგას. Შესაბამისად ეს დეპარტამენტები გაუქმდა, ესეთი გადაწყვეტილება იქნა მიღებული. Ადმინისტრაციული რეორგანიზაციის ბრძანება არის გამოცემული, ამას ვადასტურებ. Საკითხი ეხება გარკვეული სტრუქტურული ერთეულების რეორგანიზაციას, მოგეხსენებათ საშტატო რეორგანიზაცია ყოველთვის თამდევია იმ პროცესების, რაც ხორციელდება კოლექტივში. ვინაიდან კლინიკას რასაკვირველია აქვს გარკვეული ფინანსური კრიზისის ნიშნები, არის თემა, რომ გაუმჯობესდეს მენეჯმენტი.
Respublicuri საავადმყოფოს რეაბილიტაციის საკითხს გუშინ BMG-სთან ჯანდაცვის ყოფილი ministri გამოეხმაურა. ეკატერინე ტიკარაძე არაგონევრულს უწოდებს მისივე შეფასებით სრულად პრივატიზებული ჰოსპიტალური სექტორის ფონზე რესპუბლიკური საავადმყოფოს დროებით დახურვას და ამბობს, რომ პროცესები გამჭვირვალედ უნდა წარიმართოს. Კითხობზე პასუხს ელოდებიან რესპუბლიკური საავადმყოფოს თანამშრომლებიც და სამინისტროს წარმომადგენლებთან შეხვედრას ითხოვენ.